დამთავრდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი ფეხბურთში, მაგრამ ჩემპიონი არ გამოვლინდა. მოსკოვის ტორპედომ და თბილისის დინამომ ქულათა თანაბარი რაოდენობა მოაგროვეს და აი ტაშკენტში დაინიშნა დამატებითი მატჩი, რომელმაც უნდა გამოავლინოს ვინ იქნება ჩვენი ქვეყნის ჩემპიონი და ვინ ვიცე-ჩემპიონი. საკავშირო კატეგორიის მსაჯმა მიკენის რუბენიზმა გუნდებს მოედანზე მოუხდა. არასოდეს არ ყოფილან ჩემპიონის წოდებისაგან ისე ახლოს თბილისის დინამოელები, როგორც ამას გუნდის მესამე თაობამ მიაღწია. დღეს ტაშკენტში უნდა გადაწყდეს გახდებიან დინამოელები ჩემპიონები თუ არა. ვალენტინ ივანოვი და შოთა იამანიძე გუნდის კაპიტანი. მატჩი დაიწყო ის ტორპედოელთა უპირატესობით და პირველი ბურთი მათ გაიტანეს თბილისის ათასში. თბილისელები დიდხანს ცდილობდნენ sapasukho ბურთის გატანას და აი მოსკოველთა კართან დაინიშნა კუთხური. ურთხამს ილო დათუნაშვილი დაატრიალა ბურთი და პირდაპირ კარის ბადეში გაახლა. 1-1 ანგარიში გათანადა. მოსკოველებმა თამაში ცენტრიდან დაიწყეს. თბილისელებმა ისევ წამოიწყეს sapasukho შეტევა, სარაევმა დაუშვა შეცდომა და მაგარში და ილო დათუნაშვილმა მეორე ბურთი გაიტანა მოსკოვის ტორპედოს კარის ბადეში. 2-1 წინ ქართველი ფეხბურთელები არიან. მოსკოვის ტორპედოელები sapasukho შეტევაზე გადადიან, ისინი მარცხენა ფრთიდან უახლოვდებიან თბილისელთა საჯარიმო მოედანს, მიიწევენ კიდევ უფრო წინ, შეიძლება აქედან ჩამოაწოდეს ხიდეთ, მაგრამ ცველებმა მოიგერიეს თავით ბურთი და ისევ თბილისელების შეტევაზე. მეცხრე ანდრეიუკი, მესხმა მოაწყო მოწინააღმდეგე დარტყმა კარში 3-1. კიდევ რამდენიმე წამი, მეტეველი უტყავს 11 მეტრიანს, დარტყმა 4-1. ასეთია ამ მატჩის საბოლოო ანგარიში. ამ გამარჯვებამ კი თბილისის დინამოელებს სანატრელი ოქროს მედლები მოუტანა. მაგრამ ბედნიერ მიიდგენ თბილისის დინამოელები ცენტრალური ტრიბუნის პირდაპირ და მთელი სტადიონის, მთელი ტრიბუნების გამაყურებელი ტაშის ქვეშ შემოუარეს საპატიო წრე სტადიონს და ასე დასტოვეს გამარჯვებულებმა ტაშკენტის მოედანი. დიდი წვლილი მიუძღვით ამ გამარჯვებაში გუნდის ხელმძღვანელებს გავრილ კაჩალინს, ავთანდილ ყოღობერიძეს და ალექსი კოტრიკაძეს. გამარჯვებას გამარჯვება მოწმობს.